ჩვენ დღეს ორი პირი უნდა გამოვკითხოთ, მათ შორის ყველაზე მეტი ინფორმაციის მატარებელი თავისი პოლიტიკური წარსულიდან იმ პერიოდში 2003-2012 წლებში ხმალა მოღებული აქტიური ოპოზიციური საქმიანობიდან გამომდინარე, ძალიან საინტერესო უნდა იყოს ბატონი ჯონდო ბაღათურიას მოსმენა, რომელსაც ვთხოვთ, რომ შემობრძანდეს დარბაზში. მას ბევრი რამ აქვს სათქმელი პირველ რიგში პოლიტიკური ოპოზიციის მდგომარეობის შესახებ იმ წლებში, თუ რამდენად ძნელი იყო ყოფილიყავი ოპოზიციაში და მით უმეტეს, როდესაც საპარლამენტო ოპოზიცია გერქვა. მობრძანდით ბატონო ჯონდი, როგორ ბრძანდებით? მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. გთხოვთ დაბრძანდეთ. ჩვენ დღეს სავარძელი ასე განვათავსეთ, ვინაიდან ბატონმა ჯონდომ შეგვატყობინა, რომ მას აქვს არაერთი მასალა, ვიზუალური მასალა, რომელიც სურს, რომ ეკრანის საშუალებით გაგვაცნოს. ასევე მოწვეულია ახსნა განმარტებაზე ბატონი ჯუმბერ ბუზალაძე, რომელიც დარბაზში შემობრძანდება. მოგესალმებით ბატონო ჯუმბერ, როგორ ბრძანდებით? დაბრძანდით თუ შეიძლება და დათქმულ დროს თქვენ რასაკვირველია მოგეცემათ სიტყვა. ბატონო ჯონდი, პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. თქვენთვის ამ შენობაში ყოფნა უცხო არ არის, რბილად რომ ვთქვა, და არაერთ ქარტეხილს, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის დროს ქვეყანას თავს დაატყდა, თქვენს თავზეც გადაიარა ამან, როგორც მაშინდელი მოწვევის პარლამენტის წევრმა. სანამ თქვენ შემობრძანდებოდით, მე ვიხსენებდი იმ დროს, როდესაც არაერთი ადამიანი, პოლიტიკოსი ქუჩაში იდგა და იქიდან აპროტესტებდა იმ რეჟიმს და ცდილობდა მის დანგრევას. ამ ეგრეთ წოდებულ ქუჩის ოპოზიციას, როგორც მაშინ დაგვარქვეს, 2010 წლის მაისიდან შეუერთდი მეც და თქვენ ამ დროს ბრძანდებოდით არაერთი წლის განმავლობაში პარლამენტში და პარლამენტის შიგნიდან ცდილობდით რეალური ოპოზიციის ღირსეული როლის შესრულებას და ჩვენ გვახსოვს ის ყველაზე ცნობილი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კადრიც, როდესაც ანგარიშის წარსადგენად პარლამენტის პლენარულ სხდომაზე მობრძანებულმა მიხეილ სააკაშვილმა, როდესაც თქვენ მას დაუსვით რეალური კითხვები მისი ოჯახის, მისი დედის, მისი კორუფციის ფაქტებთან დაკავშირებით, ის დარბაზიდან გაიქცა. ეს დღეს შეიძლება ჩანდეს ახალგაზრდებისთვის ვსაუბრობთ ჩვენ ამ წუთში. ნუ რა მოხდა შემდეგ მერე ასეთი, რომ ოპოზიციონერი ადგა, მივიდა ტრიბუნასთან და პრეზიდენტს მიუთითა სერიოზულ ფაქტებთან დაკავშირებითო, მაგრამ კონტექსტი უნდა შევახსენოთ ყველას. მაშინ პარლამენტში სულ 4-5 მთელ შემადგენლობაში 4-5, მერე ფრაქცია შეიქმნა, შესაბამისად 6 წევრი იყო, რომელიც მართლაც რეალურად მოწოდებული იყო ბრძოლისკენ. იყო ასევე ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული, დანიშნული ოპოზიცია, რომელიც სააკაშვილმა შექმნა. ჩვენ ინფორმაციაც გვაქვს, რომ ვანო მერაბიშვილი ბიზნესმენებს, როგორ ზოგიერთს ედენებოდა იმ დანიშნული ოპოზიციისკენ, რომ ისინი დაეფინანსებინათ. ზუსტად ვიცით ის ბიზნესები, რომლებიც იძულების წესით სწორედ ქრისტიან-დემოკრატების ხელმძღვანელს აფინანსებდნენ, ბატონ გიორგი თარგავანძეს, რომელიც ახლა გამოდის და დიდი ჟურნალისტის სახით გვევლინება და ამ კომისიაზე ჯერჯერობით ვერ ბედავს მოსვლას. ამიტომ არის თქვენი და იმ ხუთი პირის როლი გამორჩეული იმ პარლამენტში. ჩვენ თქვენ გადმოგცემთ სიტყვას და კორუფციულ გარიგებებზე რო ისაუბროთ, ვინაიდან მაშინ გაიქცა სააკაშვილი სხდომის დარბაზიდან და ახლა დადგა ის დრო, როდესაც თქვენ სრულყოფილად შეგიძლიათ ისაუბროთ და ამ საუბრისას ჩემი თხოვნა იქნება, რომ სწორედ თქვენი როგორც ოპოზიციონერის რთულ მდგომარეობაზე რომ ისაუბროთ მაშინდელ პარლამენტში. გთხოვთ. გაფრთხილება უნდა გავაკეთო, მადლობა ბატონო ალექსანდრე, მადლობა ბატონო თენგიზ. თქვენ არ გაქვთ უფლება და თუ ამის უფლებას თავს მიცემთ, არის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა გათვალისწინებული. განზრახ ცრუახსნა განმარტებისთვის, კითხვებზე უარისათვის და ასევე პასუხისთვის თავის არიდებისთვის. და ამის დასტურად გთხოვთ მოაწეროთ ხელი თქვენს წინ მდებარე დოკუმენტს და შევდგეთ თავისუფალ რეჟიმში თხრობას, რისთვისაც გამოგიყოფთ 15 წუთს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა ჩემი პატივცემა გამოვხატო მთლიანად კომისიის შემადგენლობის მიმართ, თქვენს მიმართ, ქალბატონო თავმჯდომარე, თითოეული წევრის მიმართ. ბატონო? ხო. თითოეული წევრის მიმართ პატივცემას ვადასტურებ და საქმე რომელსაც ეს კომისია რომელიც ამ კომისიამ უნდა გააკეთოს, ჩემს აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ მორალური თვალსაზრისით, თუმცა ამას მორალური მნიშვნელობაც აქვს, არამედ სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით. მასალები, რომელიც მე წამოვიღე და კომისიას მინდა წარუდგინო, არაჩვენებს ერთი კონკრეტული დანაშაულის მხოლოდ ან ვთქვათ, ერთი კორუმპირებული პრეზიდენტის ან მისი ოჯახის კორუმპირებულობას, რაც თავისთავად ცხადია სამარცხვინოა ისედაც. მასალებში ჩანს ხელისუფლების ყველა შტოს უკანასკნელი სტადია ხრწნის სისტემური დანაშაული. როცა დანაშაულში ჩართული არის ყველა და ყველაფერი, რაც კი სახელმწიფოსთან არის გაიგივებული. ანუ დანაშაულებრივი სისტემა, რომელიც შექმნა პრეზიდენტმა თავის გუნდთან ერთად. რაში ჩართულია სასამართლო სისტემა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, საჯარო რეესტრიც კი ჩართულია კორუფციაში და კორუფციის გადაფარვაში. დედა, მამა, სიდედრი, ცოლი, მედია, როგორ მონაწილეობდა მედია, თან ეს ყველაფერი არის მტკიცებულებები წარმოდგენილი, მე ასე იგი ამით პრეამბულას დავამთავრებ, რისი თქვაც მინდოდა და ალბათ დავიწყებ ყოველ შემთხვევაში, მოდი დავიწყებ იმით, რა შემოსავლებით დაიწყო სააკაშვილმა და მისმა ოჯახამ მისი პრეზიდენტობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რითი დაიწყეს და როგორ მოხერხდა მისი პრეზიდენტობის ვადაში მილიარდების დაგროვება ძირითადად სახელმწიფო ქონების ხარჯზე, თუმცა არა მხოლოდ სახელმწიფო ქონების ხარჯზე, ჩემი აზრით კი არა, ნამდვილად ასეა, არამედ რიგითი ადამიანების ძარცვის პირდაპირ სახელმწიფო ბანდიტიზმის ხარჯზე, როდესაც ადამიანებისგან პირდაპირ ხდებოდა მისი კერძო პირადი ქონების ჩამორთვევა და მერე ამ ბანდიტიზმის გათეთრებაში საინფორმაციო ომში მონაწილეობდნენ მაგალითად ტელეკომპანია, მაშინდელი ტელეკომპანია რუსთავი 2, ძალიან ცნობილი ჟურნალისტი ნანუკა ჟორჟოლიანი, როგორ იყო ჩართული ცრუ ბრალდებების შექმნაში ადამიანების წინააღმდეგ. მაუსი მაქვს და ბატონო? აი ზუსტად ეს არის ამაზე გვექნება ერთ-ერთი ფრაგმენტი იქნება, როცა მეუღლე და მეუღლეები, ანუ ირაკლი კოდუა, რომელიც მაშინდელ სოდის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, თუმცა მე არ მინდა შევქნა ილუზია, რომ ეს ირაკლი კოდუას დონეზე ვერ გადაწყვეტა ასეთი პირდაპირ საჯარო ბანდიტიზმი სახელმწიფოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სახელით შეუძლებელია, თუნდაც ასეთი მაღალი თანამდებობის პირის დონეზე გადაწყვეტილიყო და ეს პრეზიდენტის თან შეთანხმებული მინიმუმ არ ყოფილიყო და რაშიც ასევე მის ამ დროს ამ ბანდიტიზმის გათეთრებაში და ერთი ადამიანის გასრესვაში ჩართული იყო რუსთავი 2-ის სახელით ნანუკა ჟორჟოლიანი. მისი ცოლი, დიახ. აი ეს არის პირველი, მე აქ დიდხანს არ შევჩერდები, ეს არის 2004 წელს, როცა სააკაშვილი პრეზიდენტი გახდა, ეს არის პირველი დეკლარაცია, რომელიც მან შეასრულა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წავიკითხოთ. მისი ქონება იყო სულ ბინა თბილისში, პეროვსკაიაზე ქონდა, ოროთახიანი ბინა, რომელიც იყო 95,000 ლარად შეფასებული, ეს მისივე შეფასებებია, ეს არის მისი დეკლარაციიდან ამონაწერი. საბანკო ანგარიშები ბანკის სოციალ დე ჟენერალში ქონდა 9500 ევრო, ანუ 20,615 ლარი მაშინდელი ბანკის კურსი და TBC ბანკში ქონდა 3500 ევრო, 7595 ლარი. ქონება სულ საბანკო ანგარიშებიანად იყო 123,210 ლარი. მეტი სხვა ქონება მას და მის ოჯახის წევრებს არ გააჩნდა და თუ გააჩნდათ და არ შეიტანეს ამ დეკლარაციაში, ეს თავისთავად დანაშაულია. ეხლა მე აქ არის ნაანგარიშები შეუბრალოდ რომ ესმოდეს ბუღალტერიაში იმდენად იყვნენ გათავხედებულები, უბრალოდ ბუღალტერს 500 ლარი რო გადაეხადა, ამ კურიოზულ ამაში ამბავში არ მოხდებოდა, ბალანსი არ აქვს გამოყვანილი და წლის, ასე იგი მისი პრეზიდენტობის დასასრულს მისი შემოსავლები, აი შემოსავლები სულ აქ დათვლილი არის ჰონორარები, მისი მეუღლის ქალბატონი სანდრას ჰონორარები აღებული, რაღაც მივლინებები, ყველა მთლიანად საჭმელი სულ რო არ ეჭამათ, არაფერი მარტო რო ეგროვებიათ, სულ იყო შემოსავალი 623,976 ლარი. და მისი ქონება და ბანკები ის რაც დეკლარირებული ქონდა, ეს დედიკოზე და მამიკოზე და სხვა პირებზე, ძმაბიჭებზე გაფორმებულ ქონებაზე არ არის ლაპარაკი. ის რაც მის სახელზე იყო გაფორმებული ქონება, ჯერ ესე იგი ბანკებში ანგარიში ქონდა 429,167 ლარი და მისი უძრავი ქონება იყო 200,000 დოლარი ერთი ბინა, მაშინდელი შეიძლება ეს მეტი იყოს, მაგრამ ესე ეწერია, დავეთანხმოთ ამას, 200,000 დოლარი, ანუ 332,000 ლარი მეორე ბინა თბილისში, გუდაურში ნაკვეთი ახლა რა 50,000, მაგრამ ეგრე წერია და ეს დავეთანხმოთ ამას და ვენახი სახლი ყვარელში იქიდან ხშირად პოზიციონერად ყელყელაობდა 50,000 ლარი ასევე სულ ესეც ანუ ჯამში მისი ქონება იყო 1,269,067 ლარი. ეს რატო არის მნიშვნელოვანი? ის რაც მან დეკლარირებას მოახდინა, მისი შემოსავლები ზე უფრო მეტი ქონება ქონდა 600,000 ლარით. აი ეს არის დაუსაბუთებელი ქონება და საქართველოში არსებობს შეიძლება კარგი კაცისა არა თვითონ სააკაშვილის დაწერილი, მაგრამ ძალიან სასარგებლო სახეირო კანონი. ეს არის კანონი კორუფციისა და ინტერესთა შეუთავსებლობის შესახებ, რომელიც ამბობს, რომ მტკიცების ტვირთი სახელმწიფო ჩინოვნიკების შემთხვევაში და მათი ოჯახის წევრების შემთხვევაში იქვე არის განმარტებული განმარტებით ბარათში ამ კანონის მიზნებისთვის ოჯახის წევრები ვინ არიან და ოჯახის წევრებში დედაც შედის სხვადასხვა ქალბატონ გიულისაც მოუწევს ამის დასაბუთება. ანუ დაუსაბუთებელი ქონება წარმოშობის კანონიერება უნდა დაასაბუთოს სწორედ სააკაშვილმა და გიული ალასანიამ და მტკიცების ტვირთი მათ მხარეს არის. ეს კანონი ძალიან ზოგჯერ კარგად, მაგრამ ზოგჯერ უნამუსოდ გამოიყენა მან თავისი პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. შესაბამისად, ყველა უფლება და ვალდებულება აქვს ალბათ პროკურატურას, რომ ეს კანონი იქნეს, ამ კანონის მიხედვით იქნეს განხილული მათი დაუსაბუთებელი ქონება. იმიტომ რომ ეხლა რასაც მე წარმოვადგენ, ყველა ეს ყველა ქონება, რომელსაც ეხლა მე წარმოვადგენ, არის შეძენილი სააკაშვილის პრეზიდენტობის დროს. აქ არის წარმოდგენილი საჯარო რეესტრიდან ამონაწერები, რომელიც ადასტურებს ქონების რეგისტრაციას. ძირითადი ქონება არის რეგისტრირებული აგვისტოს ომის წინა პერიოდში, ზოგი რამდენიმე დღით ადრე, ზოგი 20 დღით ადრე, ზოგი ერთი თვით ადრე. ანუ აგვისტოს ომის წინა ახლა იმ 2008 წლის 7 აგვისტოს ხო არ გადაუწყვეტი ამას ამ ავანტიურაზე წასვლა. ანუ აგვისტოს ომამდე გამალებით მიდიოდა სახელმწიფო ქონების მიტაცება სააკაშვილის ოჯახის მხრიდან. და ძალიან ბევრი მაგალითად პროკურატურაში დევს სამი ნორმატიული აქტი, ანუ პრეზიდენტის ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც გინდა იჯერეთ, გინდა არა, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ქონება გადადიოდა დედამისის საკუთრებაში, როგორ მოგწონთ? აი ახლა წარმოიდგინეთ უბრალოდ თქვენ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ რო გამოსცეს ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც აგერ ყოფილი ახალგაზრდობის სასახლე გადავა მამამისის საკუთრებაში, რა ამბავი მოხდება ამაზე, რა მსოფლიო რეაქცია იქნება. აი ესე პრეზიდენტის ბრძანებულებებით არის მაგალითად ერთ-ერთს ახლა ვიხსენებ და მე მინდა გთხოვნით მოგმართოთ, რომ პროკურატურიდან ეს მასალები გამოიწვიოთ, იმიტომ რომ იქ ჩანს საჯარო რეესტრის ჩართულობა. მინდა გითხრათ, იქ არის ერთ-ერთი დოკუმენტი, სადაც არსებობდა ესეთი ძალიან კარგი რადიო შპს კლასიკური მუსიკის რადიო შპს მუზა, რომლის დამფუძნებლები არიან სიდედრი, მე არასოდეს ოჯახს არ ვეხები, როცა ეს ხა არ არის ჩართულობა პირდაპირ კორუფციაში. სიდედრი, ქალბატონი რულოვსის დედა, სახელს ვერ ვიხსენებ, მაგრამ რულოვსის გვარზეა ისიც. დედა და მეუღლე სანდარ რულოვსი, ძალიან კარგი რადიო იყო, ბატონო? გიული ალასანია. ანუ დამფუძნებელი არის სამი ქალბატონი, ქალბატონი გიული ალასანია, ქალბატონი სანდარ რულოვსი და სანდარ რულოვსის დედა, ანუ პრეზიდენტის სიდედრი, რომლებმაც მიიღეს ბევრი მიიღეს, მე რაც ვიპოვე ამაზე არის ლაპარაკი, ახლა მხოლოდ შეიძლება კიდე მილიარდები აქვთ ასე აღებული, მაგრამ რომლებმაც მიიღეს ჯამში 100,100,000 საჩუქრად. ორ ტრანშად არის ჩამოსული, ერთი 500,000 2010 წელს და მეორე 600,000 2011 წელს. შეიძლება პირიქით იყოს, 2011 წელს იყოს 600,000 და 2010 წელს იყოს 600,000 და 2005 ბიზნესიდან არის შემოწირულობა მიღებული, ეს კანონიერია, ანუ შემოწირულობის გაკეთება ბიზნესს შეაძლო, შპს მუზას არ ჩუქოს. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ პრეზიდენტის ვალდებული იყო ეს თანხა შეეტანა დეკლარაციაში, იმიტომ რომ შემოწირულობაში მონაწილეობდა მისი მეუღლე, რომელიც მის მისამართზე ცხოვრობს, მაშინ ოჯახი ერთად იყო, ეხლა არ ვიცი როგორი მდგომარეობაა, ღმერთმა ხელი მოუმართოს ოჯახს. და ეს დეკლარაციაში არ იყო შეტანილი. შესაბამისად მე აი თქვენ საპარლამენტო გამოსვლა, რომელიც გაიხსენეთ, ამ საპარლამენტო გამოსვლაზე ამის შესახებ თქვი, ეს იყო გვიან საღამოს, თქვენ თუ გახსოვთ, მაშინ საჯარო რეესტრი ყველაფერი დახურული იყო და დილით აი პროკურატურის მასალაში დევს. მე უბრალოდ მოვასწარი საჯარო რეესტრიდან ამ მონაწილის გაკეთება. დევს დამფუძნებლად დილით უკვე, ანუ ღამის საათებში, ჩვენ ხო ყავდა ღამის მთავრობა მაშინ. ღამის საათებში მოასწრეს და დამფუძნებლები გააუქმეს ქალბატონები რულოვსები და გიული ალასანია და შეცვალეს დამფუძნებლები. აი ეს არის როგორ იყო ჩართული საჯარო რეესტრი კორუფციის გადაფარვაში და პრეზიდენტის და მისი ოჯახის კორუმპირებული დანაშაულის დაფარვაში. ასევე დევს ხო სამი ერთ-ერთი არის 101,000 ანუ 10 ჰექტარზე მეტი მიწა, რომელსაც პირდაპირ ხელს აწერს პრეზიდენტი და მისი პრეზიდენტის ბრძანებულებით ეს მიწა გადადის დედამისის საკუთრებაში. ხშირ შემთხვევაში გამოყენებული არის და აი აქ სქემატურად არის, ანუ ესენი ძალიან ინტელექტუალურად მუშაობდნენ, აი ორგანიზებული დანაშაული, ესე იგი მაფია ხო, აი ორგანიზებული დანაშაული საკმაოდ ისეთი მაღალი დონე ჩანს აქ. ამათმა კლასიკური ხო მაგალითი არის. ესე იგი შექმნეს იმისთვის, რომ ზოგჯერ გიული ალასანია არ ფიგურირებს, სახელი და გვარი არ ფიგურირებდეს, გიული ალასანია და პრეზიდენტის ძმის თემურ ალასანიას რო გვაგინებს სხვადასხვა ჩანაწერებში მისი ბიძა შვილი, ალასანიას დაქალი მანანა სანაძე და რობერტ რაუფი უცხო ქვეყნის მოქალაქე ერთად აფუძნებენ შპს საქართველოს უნივერსიტეტს და შემდგომში უმეტეს შემთხვევაში მოქმედი გმირი არის საქართველოს უნივერსიტეტი. უბრალოდ რო გაიგო რომ მე ამის უკან თურმე ალასანია დგას, უნდა ქექო მასალები, რომელში მასალებშიც ქექვის უფლება და საშუალება ბევრს არ ქონდა და მე მივეცი თავს ამის უფლება და მივიღეთ აი ესეთი შედეგი. ეს არის ფიში. ხო, F5 და ეს არის საქართველოს უნივერსიტეტი, დამფუძნებლები გიული ალასანია 37.5%, მანანა სანაძე 37.5%, ედუარდ რობერტ რაუპი 12.5% და ნიკოლოზ ალასანია ასევე 12.5%. ამის შემდეგ ეს არის ხო ყველა სიტყვა, რასაც ახლა ვამბობ, მოყვება საჯარო რეესტრი და მონაწერები, მაშინდელი თვალსვდები, ეს ოპოზიციის გმირი ვაშაძე იყო, თუ არ ვცდები მაშინ საჯარო რეესტრის ხო, თან ნუ ყოველ შემთხვევაში ხშირად რაბახოს რომ ის შექმნილია საჯარო რეესტრი და სისტემა. აი აქ არის ძალიან საინტერესო რა არის, რომ აქ არის აი ჟურნალისტებისთვის საინტერესო, არ თუ მიეცემა საშუალებას მერე ჟურნალისტებს ამის ქსერო ასლები დაურიგდეს. ერთადერთი 2004 წელს, ან ეს მისი პრეზიდენტობის დროს არის რეგისტრირებული ეს ესე იგი უნივერსიტეტი, დანარჩენი შემდგომში სადაც გადავდივართ, უკვე შეპესე საქართველოს უნივერსიტეტი აფუძნებს შემდგომში სხვა ბიზნეს კომპანიებს. და ქსელი არის მონოპოლიური. დაწყებული საბავშვო ბაღიდან საშუალო სკოლები, აბიტურიენტთა გადამზადების სკოლები და თავისთავად ცხადია უმაღლესი სასწავლებლები. შემდგომში ბოლოში, მაგრამ მე ახლა ვიწყე აქ უბრალოდ ადეკვატურია რომ ვთქვა, წარმოადგენ სქემას, რომლის მიხედვითაც ხდება საჯარო დაწესებულებების დახურვა, მაგალითად სკოლის დახურვა, იმისთვის რომ გადაკაჩული იქნეს კონტინგენტი, ასე იგი, უმაღლეს თავის კერძო სტრუქტურაში. 2003 წლიდან 2010 წლამდე 1045 სკოლა დახურეს. 1045 საჯარო სკოლა. ეს ბავშვები 1045 საჯარო სკოლაში ვინც სწავლობდა, გადაკაჩული იქნა მათ კერძო სკოლებში. და მე ერთ-ერთ პატარა მიკროსქემას წარმოგიდგენთ იქაც, სადაც განათლების მინისტრი, გუბერნატორი, გუბერნატორის სიმამრი, გუბერნატორის ძმა, რესურს ცენტრი, ახლა რესურს ცენტრის დირექტორი არის განათლების მინისტრი იქ რაიონში, ხო, მარტვილის რაიონის მაგალითი მაქვს. ნახე როგორ ცდილობენ საქართველოს ეროვნული გმირის გელა ჭედიას სახელოს, რომელიც 2008 წლის მართლა გმირი ოჯახია, ოჯახიანად იბრძოდნენ ესენი. ამ გმირის სახელობის სკოლის დახურვას იმისთვის, რომ იქ გვერდით თავისი სკოლა აქვს გახსნილი და თავისი სკოლის გადაკაჩვას და ნუ ამაში მე ჩართული ვიყავი და ამაზე ბოლოს ჩვენ მივალთ. ეხლა მეორე ესე იგი ეს საქართველოს უნივერსიტეტის საშუალო სკოლა არის შექმნილი 2008 წლის 2 ივნისს, ანუ აგვისტოს ომამდე, ნუ დაახლოებით ერთი თვით ადრე, როდის ფუძდებოდა ახალი კომპანია, როცა ესენი ახალ სახელმწიფო დაწესებულებას მაპატიეთ, ესე ვულგარული გამო მუქთად მიითვისებდნენ უკანონო გზით და შემდგომში ხდებოდა, ესე იგი, ამ ახალი სამეწარმეო სუბიექტის დარეგისტრირება. შემდეგი არის საქართველოს უნივერსიტეტის სპორტული სკოლა, სპორტული სკოლების მფლობელი საქართველოს უნივერსიტეტი 100%-ით. შემადგენლობა ვიცით, ხო? 37.5% გიული ალასანია, რეალურად 37.5% კი საკონტროლო პატაკეტი, იმიტომ რომ ჩემი ვარაუდით ის თემურ ალასანიას შვილი იქ ხო, ის არის, რა ქვია, ისეთი ფიგურაა, რომელიც რაღაცნაირად ყოველ შემთხვევაში ალასანიების არის საკონტროლო პაკეტი მანდ და არა რაღაცა სხვაგვარად. შემდეგი ფაილი, ხო, აქაც 2008 წელს ზაფხულში, აგვისტოს ომამდე რამდენიმე დღით ადრე არის. შემდეგი არის შეპესე საქართველოს უნივერსიტეტის სასწავლო ავეჯი. ეს არის ავეჯის კომბინატი, ყოფილი ავეჯის კომბინატი, რომელიც სამწუხაროდ მე არ მაქვს რა გზით მიითვისეს, მაგრამ აქ უბრალოდ მე შინაგანი დარწმუნება ასეთი მაქვს, რომ რა თქმა უნდა იგივე გზებით იქნება ესეც მითვისებული, მაგრამ მფლობელი არის 100%-ით, ასე იგი, საქართველოს უნივერსიტეტი, ანუ გიული ალასანია, აქაც რეგისტრაცია, ეს უკვე არის 2009 წელს, 2009 წლის 9 იანვარს. ესე იგი. შეპესე კაფე ხადილი, ეს ყოფილი გპ-ის პოლიტექნიკური ინსტიტუტის ცნობილი სასადილოა, ძალიან დიდი, 2000 კვადრატულზე მეტი, შეიძლება ეხლა ამ გადმოსახედა გაგიღიმოს, ჩვენ მონიტორინგის კი ჩავატარეთ, საკმაოდ მოქმედი ეს არის, ბევრი კლიენტურა ყავთ ამ შპს, მაშინ ყავდა ყოველ შემთხვევაში, გავაგზავნეთ ჩვენი აქტივი და ესე იგი რამდენად ქმედითი ან ბიზნესი რამდენად მუშაობს. შემდგომში უბრალოდ უკვე დაგვებლოკა, გადასახადებს იხდიდნენ თუ არა, ეს გვაინტერესებდა და შემოსავლის სამინისტრომ ეს ინფორმაცია ვეღარ გამოვითხოვეთ. უბრალოდ ამის გადამოწმება გვინდოდა. თუმცა ეს არის პოლიტექნიკური ინსტიტუტის. გარდა ამისა, პოლიტექნიკური ინსტიტუტის მაგალითიც არის საუკეთესო მაგალითი, მინდა გითხრათ, როგორ ხდება სახელმწიფო დაწესებულების სიმძლავრეების შემცირება, მაგალითად კორპუსს რო გადასცემთ, ჩვენ წაართმევ პოლიტექნიკურ ინსტიტუტს ან ნებისმიერ ინსტიტუტს და გადასცემ კერძო სექტორს, თავისთავად ცხადია, ცოტა ისეთი სიტყვა სიმხარე, წარმადობა, ანუ უნარი პოლიტექნიკური ინსტიტუტის სტუდენტების რაოდენობის მიღების მცირდება, შესაბამისად იზრდება მისი რაოდენობა და მე უსმენდი ძალიან საპატივცემულო ადამიანს, ჩემთვის ერთ-ერთ მაგალითს კაცობის, ქართველობის, ვაჟკაცობის და პროფესიონალიზმის, ეს არის პოლიტექნიკური ინსტიტუტის რექტორი ბატონი გურგენიძე, სადაც ის ამბობდა, რომ იმათ უფრო მეტი ბიუჯეტი აქვთ ვიდრე პოლიტექნიკურ ინსტიტუტს. ექნებათ ბატონო. მე ვფიქრობ, რომ საერთოდ განათლების სისტემა, განათლების სისტემის კრახი არის, რასაც ჩვენ ქუჩაში ვხედავთ. ეს გაუნათლებლობის ფეიერვერკია და ის რომ ჩვენი შვილების თაობის რაღაცა ნაწილი, მადლობა ღმერთს, რომ მცირე ნაწილი, მაგრამ შეიძლება ასე ბრბოდ გადააქციო, თუნდაც გრანტის, თუნდაც ბევრი ფულის ხარჯზე. ეს განათლების სისტემის ჩავარდნაა. ეს უცადმროების ჩავარდნა, როცა ასე პრიმიტივიზმის დონეზე შეიძლება ადამიანს დააზეპირებო, რომ შეთვის გაკეთებული კანონი, შენ რო არ გაგძარცვონ ფარას რასაც ვეძახით, ის კანონს დაარქვა რუსული კანონი და დაგაზეპირებინო, ძალიან ესე პრიმიტიული ფრაზა, როგორც რუსული კანონი, რუსული ორიგარქი რაღაც და ეს ქუჩაში ახლა ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, ხუთი დღე, ერთი თვე და ორი თვე ასე ქუჩაში იარო და ასეთ რაღაცა იზახო, ნუ არ ვიცი, ეს ტრაგედიაა, ხო, ნამდვილად ძალიან განმიცდი ამას და იმის შედეგია კიდე, რომ ჩვენ შედეგად მივიღეთ მონოპოლიები განათლების სისტემაში და სპეკულაციურად მაღალი ფასები. ყველა ძალიან მაღალი კონკურსია შესაბამისად სახელმწიფო დაწესებულებაში იაფია. ხა პოლიტექნიკურში სწავლა იაფია და ალასანიასთან ძვირია, ხო, მაგრამ ვერ ხვდება და მერე ისვლებულია მოხდეს იქ. ხო, ესეც, ესე იგი, ესეც არის შექმნილი კაფე ხადილი, ეს საინტერესოა. ესეც 2 აგვისტოს ომის წინა დღეებში არის დარეგისტრირებული. ეს არის ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი, სახელმწიფოს უნივერსიტეტის წილი, მასში არის 14%. ძალიან ხშირად გადააწყდებთ ეხლა აქ არსებულ მასალებში. აქ სლენგი უნდა ვიხმარო, რომ ალასანი ერთგვარი კრიშის როლს ასრულებს. მიდის სადღაც, ასე იგი, ზოგჯერ შვილის მიყავს. აქ არის ფოტომასალა, სადაც რომელიღაცა ძირითადად განათლების სისტემაში მოქმედებდა. შეიძლება სხვაგანაც მოქმედებდა, მაგრამ ჩვენ გვქონდა პროექტი კორუფციული რვაფეხა, ეს კორუფციული რვაფეხას შედეგია სწორად მისი ნამუშევარია, სადაც ფოტოებზე მიდის ლენტას გაჭრის და ეს უკვე კრიშაა და ერთი უზრუნველყოფა არის პრომოუშენის. მედიაში გაშუქების, ხა პრეზიდენტი მივიდა, თავისთავად გაშუქებულია და ძალიან ბევრი არის უცხოური ფულთან დაკავშირებული, ძალიან საეჭვო ფულთან დაკავშირებული. მე პირდაპირ ვიტყვი, ჩვენი ზოგიერთი მეზობელი სახელმწიფოს ლიდერები აი ამ ფულს და ამ წყაროს პირდაპირ ტერორიზმის წყაროდ ასახელებენ. აი ესეთი სახიფათო ბიზნესში იყო გარეული პრეზიდენტი, იყო და ალბათ არის გარეული დღემდე, დღეს რა სტატუსია მე არ ვიცი, მაგრამ როცა შენი მეზობელი ქვეყნის ლიდერი თურქეთის პრეზიდენტი პირდაპირ ამბობს, რომ ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია და ამ ტერორისტული ორგანიზაციის ფულში გახვეულია და ლობირებს პირდაპირ როგორც გიდი. აი მედია რომ მიუძღოდა არგონავტებს საქართველოს გასაძარცვად და ოქროს რაღაცა მოიპარეს იმათმა, ხო? ახლა მართლა ოქროს ტყავისთვის ხო არ იყვნენ ჩამოსულები, რაღაცა მოიპარეს საქართველოდან. რამაც დაანგრია ჩვენი ისე, ხო? აი ესე როგორც მე ღალატით ესე მოუძღვის საქართველოს განათლების სისტემაში და შექმნილია მიმეორებ საბავშვო ბაღიდან სკოლა აბიტურიენტთა სპორტული სკოლა, ავეჯი, უნივერსიტეტის, ანუ მთელი მეტასტაზი. ეს მეტასტაზი დღესაც შემოგვია, აღარ ფრანკლინის კლუბი, აგე სუსის ანგარიშები იყო ბატონო, ეს ფრანკლინის კლუბი, ასე ჟღერს, მაგრამ აი ამ პოლიტექნიკური ინსტიტუტიდან მითვისებული, სახელმწიფოდან მითვისებული შენობაში, სახელმწიფოდან ნაძარცვი ფულითა და ქონებით ხდება სახელმწიფოს დამხობის მცდელობა. ის რაც ქუჩაში ხდება, ეს არ არის ხელისუფლების დამხობის მცდელობა. ხელისუფლების დამხობის მცდელობა რო იყოს, ჩვენ ასეთი მწვავე რეაქცია არ გვექნებოდა. თუ ხელისუფლებას ებრძვის ოპოზიცია, ნორმალურია ზოგჯერ ქუჩაში, ჩვენც ვიდექით ქუჩაში ქალბატონო თეა, თქვენ სხვათა შორის ძალიან კარგ დროს შემოვერთით ამ ბრძოლას რო თქვით, ეს ძალიან გადამწყვეტი ფაზა იყო მაშინ და ჩვენც ვიდექით ხო ქუჩაში და უნდა ვთქვა, რომ ერთი 87 წლიდან რო ვდგევარ ქუჩაში და აქციაში მონაწილეობ, აი ღვთის წინაშე გეუბნებით, ერთხელ ხო არ მისვრია. ერთ შემთხვევა, აი ღვთის წინაშე ერთი შემთხვევა არ ყოფილა ახლა. ძალიან ახალგაზრდა ვიყავი და ძალიან ემოცია, ბევრ შეცდომებს ვუშვებდი. მე არ მომწონს ჩემი ბიოგრაფიაში ყოველთვის ჯონდი. მაგრამ ქვა ერთხელ მოლოტოვის კოქტეილს საერთოდ ასეთი რამე თავში აზრად არ მოხსნა და არავის ჩემს გვერდით ქვა არ უსვრია. აი ამოიღეთ კადრები და ვინ ისროდა ქვებს და ვინ ვესროდა რეზინის იარაღებს და ტყვიებს და როგორ ნადირობდნენ მე ღამე ოჯახებში შემოვარდნებით. ჩვენზე ეგ პირდაპირ კარგია რომ არქივები არსებობს. ეხლა მე მინდა აი ეს მაინც კარგია ისტორია იმისთვის უბრალოდ ჩანს აქ ხო წყაროები არის მითითებული. აქ არის ერთი ფოტო, ეს ამათი შენობებია, ერთ-ერთი ფოტო, სადაც ეს არის ხო, აი პრეზიდენტი, დედამისი, ესენი როგორ ხსნიან ერთად ლენტს ერთ-ერთი დაწესებულების გახსნაში. და მე ახლა სანამ გადავალ სახელმწიფო ბანდიტიზმზე. პირდაპირ ბანდიტიზმზე, ხალხო აი ნუ აქ რას ეს ახლა მივუყვები, ალიბაბა და 40 ყაჩაღი რო წაგვიკითხავს, ესე პირდაპირ ჩვეულებრივი ყაჩაღობაა. და აქ წარმოდგენილი არის მსხვერპლი ამ ყაჩაღობის. მანამდე მე მინდა უბრალოდ აი სქემა წარმოვადგინო. ეს არის. ჩვენ ამოვიღეთ საჯარო მოსწავლეთა რიცხოვნობა და საჯარო სკოლები. აი 2003 წლის მეოთხე თვე ეს არის აპრილში საქართველოში არის ეს რომ მოვიდა პრეზიდენტი რო გახდა რა ჯერ კი იქნა სტატუსი არა აქვს პრეზიდენტის მიღებული 3175 საჯარო დაწესებულება და 2010 წლის მე-11 თვეს ანუ ნოემბერში იყო საჯარო სკოლები 2130 ანუ 1045 სკოლა იქნა გაუქმებული და ესე იგი ამ სკოლებიდან იქნა გაწოვილი ესე იგი შემცირდა საჯარო სკოლებში მოსწავლეთა რაოდენობა 112000 შემცირდა. ეს 112000 ბატონებო, 112000 მოსწავლის ოჯახს იძულებული გახდა ფული გადაეხადა შვილისთვის. განათლება ჩვენ კონსტიტუციაზე გვიწერია განათლება არის სავალდებულო და სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს ხო განათლება. აი როგორ იყო კონსტიტუციის ეს მუხლი შელახული. ეს არის ძალიან საინტერესო, ეს არის საჯარო რეესტრი, სადაც ერთი მაგალითი და ეს არის ამის განზოგადება შეიძლება. ასე მოქმედებს ზუსტად ბენდუქიძე, გიულა ლასანია, ბენდუქიძის მაგალითი რა არის? ეხლა კაცი მკვდარია და აღარ ვილაპარაკებ, მაგრამ ეს სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი ჯერ ამხელა პოტენციალით, ამხელა სამეცნიერო პოტენციალით და ამხელა არა მარტო ზოგს მგონია რომ ოთახებია სადაც სწავლობთ, ამხელა სამეცნიერო პოტენციალი და ლაბორატორიები და რა არ ქონდა, მე ვერ როგორ რამხელა მეურნეობით ეს როგორ გახდა მათი მფლობელობაში როგორ შევიდა. აქ არის ძალიან საინტერესო. ნახეთ, მოქმედი გმირები არიან დიმიტრი შაშკინი, მაშინდელი განათლების მინისტრი, ზაზა გოროზია, მაშინდელი გუბერნატორი, რა ქვია, სამეგრელოს, იქვე სამეგრელოში მისივე რაიონში საკრებულოს თავმჯდომარე ზაალ გოროზია და აი ძალიან საინტერესო პერსონაჟია სონია ჭოჭუა, ზაალ გოროზიას მასწავლებელი და მარტვილის რაიონის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი. ამათმა მარტვილში დააფუძნეს კერძო სკოლა სხივი, რომლის დამფუძნებელი არიან ილია ჯვებენავა, ზაალ გოროზია, სიმამრის შოთა ჯვებენავას ბიძაშვილი 34%-ით. ბუთხუზი წულაია, მარტვილის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი მუშაკი ერთ-ერთი და ზურაბ დანელია, მარტვილის რესურს ცენტრის დირექტორის მეუღლე, აი ამ სონია ჭოჭუას მეუღლე. და დირექტორი გია კიზირია, ზაალ გოროზია, სიმამრის შოთა ჯვებენავას დის შვილი. როგორ მოწგსონთ? აი ესეთი ფილმი იყო კორუფციული, რო აფეხ იქიდან ავიღეთ ეს ჩვენ. სადაც ჩანდა ის მეტასტაზი, როგორ ბოლო სტადიის ხრწნა როგორ ჩანდა. ეხლა აქ ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ, ხო? ის რაც ჩვენ დავიწყეთ ლაპარაკი განათლება პრეზიდენტისგან დაწყებული, აგერ ერთ სკოლას თან საქართველოს ეროვნული გმირის სკოლას და გმირთა ოჯახი იყო, მამამისი ეხლა გარდაიცვალა. ძმაც იბრძოდა. მერე ეს ბიჭი, ეს გელა ჭედია გარდაიცვალა, როცა დაჭრილი გადმოყავდა. დაჭრილი თანამებრძოლი მოყავდა, ის დაჭრილი გადარჩა, ეს დაჭრილი ფარავდა როგორც ჩანს თავისი სხეულით, ისე მოყავდა დაჭრილი და ტყვია მოხვდა, ეს გარდაიცვალა და ის მისი სკოლას ამის სახელი დაერქვა და უბრალოდ მე ის სკოლაში ნამყოფი ვარ. იქ რო ჩახვიდეთ, ეს სკოლა არ არის ბატონებო და იქაური მასწავლებელი, ეს არის მეცნიერებათა აკადემია. საოცრებაა ინტელექტი და განათლების დონე სკოლის დირექტორის და რიგითი მოსწავლეების, სადაც მე იქ ხვდებოდი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ეს გავაჩერეთ. საინფორმაციო ომი, რომელიც ჩვენ ვაწარმოებთ, ღვთისყალობით რაღაცნაირად შეჩერდა და მერე აქ არის ესე ჩანაწერი პარლამენტს, რაღაცა უნდათ რომ დაწყებითი კლასები დაეტოვებიათ, მიხვდნენ რომ აგებდნენ პიარს გელა ჭედიას სახელობის არ შეიძლებოდა ხო ამის დახურვა და ასე და მოკლედ პრინციპში ეს სკოლა ღვთისყალობით გადარჩა. აი ეს არის ჩემ ამ თემაზე მოხსენება, დანარჩენი მერე ბანდიტიზმზე ალბათ ჯერ შეკითხვები გექნებათ რა. მადლობა ბატონო ჯონდი, ვინაიდან ჩვენ ბატონ ჯუმბერს უნდა მოვუსმინოთ ასევე. წევრებს ვთხოვ, მით უმეტეს მათ, ვინც ბიუროს ხდომას უნდა შეუერთდეს, რომ ბატონ ჯონდისთან უკვე დასვან კითხვები. 3-4 კითხვა რომ ავიღოთ, შემდეგ ბატონ ჯუმბერს ვთხოვთ, რომ გადმობრძანდება ის შემდეგ მაგიდასთან. მისი საქმის შესახებაც ისაუბრებს, იქაც რამდენიმე კითხვას დავსვამთ და შემდეგ ბატონ ჯონდის ვთხოვოთ, რომ ხუთწუთიანი შემაჯამებელი გამოსვლა გააკეთოს, რის შემდეგაც 12 საათზე ჩვენ უნდა გადავინაცვლოთ პარლამენტის პლენარული სხდომის დარბაზში. ბატონი თენგიზი, ბატონი სოზარი, გთხოვთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბატონო ჯონდი. თქვენ მოიყვანეთ აქ ციფრები, რამდენი სკოლა გაუქმდა, მის სანაცვლოდ კერძო სექტორში რამდენი დაფუძნდა. აი, რაც დაფუძნდა ამ კერძო სექტორში, იქ ხვედრითი წილი, ვთქვათ, ამ საქართველოს უნივერსიტეტისა დიდია? ეს მონაცემები, ასეთი ტიპის შეჯამება ჩვენ პროცენტული შემადგენლობის ჩვენ ცნობილი არ არის, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო იმ გამოსვლის მერე წვდომა პრაქტიკულად რაღაც წყაროებზე, რომლითაც ჩვენ შეგველო რაღაც დასკვნები გავიკეთე, ყველაფერი ჩაგვეკეტა. ამიტომ ასეთი ტიპის მოცემულობა არ გვაქვს, მაგრამ თვითონ სტატისტიკური მონაცემი, რომ 112,000 მოსწავლე დარჩა საჯარო სკოლის გარეშე, უკვე შემზარავი ციფრია. აქედან რამდენი იყო გიულია ჰასანიას და თვითონ აგერ მაგალითად აგოროზეს ამის რთული სათქმელია, მაგრამ ძირითადი კრიშა განათლების სისტემაში მაშინ ძირითადი ოპერატორები, მე ესე ვიტყოდი, იყვნენ ალასანია და ბენდუქიძე, რომლებიც ფლობდნენ აი ამ განათლების სისტემის ასე დაწესებულებებს. ბატონი სოზარი. დიდი მადლობა ბატონო ჯონდი, მართლა ძალიან საინტერესო მოხსენება იყო და ბევრი ნამუშევარი გაქვთ. უბრალოდ აი ქალბატონმა თემ გაიხსენა წეღან პარლამენტის ხდომაზე თქვენი გამოსვლა აბანოები კი არა, რა ქვია იმას, ბალნეოლოგიურ ინსტიტუტთან დაკავშირებით ამაზე არაფერი გითქვიათ და მიშას გაფსიხება და გავარდნა პარლამენტიდან და მუკარები ღია ეთერში ესეთი მუკარა პარლამენტის წევრის მიმართ, აი მე არ ვიცი მსოფლიოს ისტორიას დემოკრატიულ ქვეყნებში ყოველ შემთხვევაში წარმოუდგენელია და იქნება აი როგორ მოხდა ეს გადაცემა, გიქნებათ რამე ინფორმაცია. დიდი მადლობა. ეგ არის ბალნეოლოგიურ თბილისის ბალნეოლოგიურზე საუბარი, რომელიც მამამისის მფლობელობაში იყო, ეხლა რა სტატუსია ამ წუთში არ ვიცი, მაგრამ რამდენადაც ვიცი, ახლაც იქ არის. ბატონო, გასხვის და შესაძლოა, ხო, შესაძლოა. ოღონდ ეგეც რეალური გასხვისებაა თუ არა, ვინ იცის, მაგრამ კი ბატონო, ეგ ძალიან კარგი დაწესებულებაა, ძალიან სასარგებლო ჯანდაცვის ობიექტია და კარგია თუ რეალური ინვესტორი იქ არსებობს. კი მაშინ იმუქრებოდა, ღიად იმუქრებოდა პარლამენტის ხდომაზე. მე მახსოვს, მაშინ ელჩების მოწვევის პრაქტიკა იყო ასეთი და ჯონ ბასი იყო მაშინ შეერთებული შტატების ელჩი და თვალი გამექცა ტრიბუნისკენ მისკენ, ყბა ჩამოვარდნილი ქონდა, გაოცებული იყო კაცი, იყო გაყინული იჯდა, პრაქტიკულად არ ქანდაკებასავით იყო. და აი რატომ მოხდა, არ ვიცი. სპეცდანაშაულების რაზმი შემოიყვანეს პარლამენტის დარბაზში. მე რო დარბაზიდან გამოვედი, ჟურნალისტები იყვნენ შეშინებულები, ზოგი ნერვიულ, ბატონო ჯონდი მოკლავენ არ გამოხვიდო და მე ვთხარი, როგორ უნდა მომკლან და ნუ ასე იგი გადაჭარბებული იყო, მაგრამ რატო იყო შემოსული არ ვიცი. დაახლოებით 50 კაცი იყო შემოსული, მე მგონი ამის დასაწყნარებლად რაღაცა რო არ ჩაედინა. და ერთ-ერთი მაგათი წევრი მეუბნებოდა, რომ ბოკერია მოაბრუნაო. ანუ ბოკერია უხსნიდა მას, რომ სად გამოვყოთ თავი, რომ ჯონდიმ გაგაქცია დარბაზიდან და ეს ძალიან სულად მართლაც სულად იმუშავებდა და შემოაბრუნა მერე. ეს მითხრა მაგათივე აქტივის, სხვათა შორის მაგათ აქტივთან იქ დარბაზში ჩანს, რომ იქაჩებიან ადამიანები და მერე ერთმანეთს აკავებენ. ერთი იქაჩი რიგრიგობით იქაჩებიან და რიგრიგობით აკავებენ ერთმანეთს. ასეთი სცენები ხშირად იყო ჩემი გამოსვლების დროს და ეს ადამიანები პირადი ურთიერთობა ძალიან კარგი ქონდა ზოგიერთ და როცა სხვების დასანახად არ ხვდებოდი, ძალიან კარგად მესალმებოდი, მაგრამ რატომღაც სავალდებულო იყო, რომ დარბაზში უნდა ეჩვენებიათ, რომ ჩემთან ცუდი ურთიერთობა აქვთ დასანახებლად ასეთი. გულისხმობთ, ბოდიშ გაწყვეტინებთ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებს, ვინც იმ კადრებში ჩანს თქვენ რომ გამოდიხართ და პრეზიდენტი გარბის ხელები გადაიტყავეს იმდენჯერ უკრესტაში მის დასანახად და მის დანახავ თითქოს თქვენკენ მოიწევდნენ და ისე კარგი ურთიერთობა ქონდა. კი ბატონო, აი მაგალითად იქ ერთი ჩანს. ამას კურდღლის სინდრომი ჰქვია. დიახ, ელდარ კვერნაძე ჩანს. ეს ძალიან ისეთი სიმონიშს ეძახდნენ ესენი თვითონ და მართლა ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა პირადი. და ეგ იქაჩება ხოლმე და ეგ იქაჩებოდა მაშინ, ხო და პირადი ძალიან კარგი, უბრალოდ აჩვენებდნენ, ესეთი იყო ბევრი ძალიან. მოსალმებაც კი ისეთი იყო, საჩვენებლად. თუ მარტო ხვდებოდი, ვა, ჯონდი როგორ ხარ და სხვათა შორის ბევრს ძალიან ბევრი ინფორმაცია, აი ახლა აქედან გამოტანილი ზოგიერთი ინფორმაცია პარლამენტის წევრების მოწოდებული იყო, თვითონ რო ხმას ვერ იღებდნენ. მეუბნებოდნენ რომ ასეთი ამბავი ხდება, ოღონდ არ დამღუპო, არ რომელნაირად არ იქნეს ცნობილი რომ მე გითხარი. იყო ესეთი მომენტები ხშირად, რომელსაც მე უბრალოდ ვახმაურებდი და ყოფილა ესე რომ რაღაც საქმეები ჩაგვიშლია. კიდევ ერთი კითხვა, უბრალოდ ისეთი სლაიდების გადაურბინეთ, რომ არ შემიძლია ეს კითხვა არ დავსვა და შემდეგ რო დაგვრჩეს მეორე თემისთვისაც. ესე იგი, იქ მოუკარი თვალი, რაღაც ესე გადარბენით როცა გადახვედით, იქ ხო შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტი და რამდენიმე ესე დემირელის კოლეჯი თუ რაღაცები იყო და უბრალოდ ამ რამდენიმე დღის წინ მე დამიკავშირდა ერთი ადამიანი დუშეთიდან, დუშეთის ყოფილი გამგებელი. თემა ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ მითხრა ასეთი რამე, რომ აი ამ შავი ზღვის უნივერსიტეტის თემაში თავისი წილი ჰქონია დუშეთის მუნიციპალიტეტს, მაშინ ძველი ჟურნალისტური გამოძიებაც ჰქონდა მე რომ 50 ჰექტარი ნაყიდი ჰქონდათ ბაზალეთის ტბის პირას, მაგრამ დუშეთის მუნიციპალიტეტს თუ ჰქონდა წილი, არ ვიცოდი ამ უნივერსიტეტს დამფუძნებლოში და უცებ ერთ ჩვენიერ დღეს, აი შუაღამისას მთელი ეს წილი გადააფორმებინეს ისევ აი ამ გიული ალასიანიას რაღაც პირადად მასზე თუ ვიღაც მის მიერ დანიშნულ პირზე და ზოგადად აი ეს რატო გქონდათ ეს სლაიდები თქვენ, რა სქემაა და ამ ფაქტის შესახებ თქვა გიგიათ? შავი ზღვის უნივერსიტეტის დამფუძნებელი, ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ასევე გიული ალასანია და იგი დანიშნული იქნა. ამ დროს იყო თავისი უნივერსიტეტის რექტორიც, მაგრამ იქაც დანიშნული იქნა პრორექტორად. უბრალოდ შემოსავლის დამატებითი წყარო იყო. ესე იგი არსებობს ესეთი მოძრაობა ჰიზმეტი. პრეზიდენტი ერდოგანი ამ მოძრაობას ბრალსდებს ტერორიზმში და თურქეთში არის სისხლის სამართლის საქმე აღძრული, რომლის მიხედვით იგეგმებოდა მკვლელობა პრეზიდენტის და სახელმწიფო გადატრიალება. 2016 წლის გადატრიალება. დიახ, 2016 წლის ცნობილი გადატრიალება. ბატონო? ფეთულაჰ გიულენის, დიახ, ფეთულაჰ გიულენის ჰიზმეტი. ეს შავი ზღვის უნივერსიტეტის და ეს გიული ალასანიას მე რო ვთქვი უცხოური ფული, რადგან ამის საშუალებაც მომეცა. ეს არის ამის მეწილე. გიული ალასანია ჰიზმეტი ერთობლივად მოქმედებენ აქ განათლების სისტემაში. და ჰიზმეტი არის ქსელური ორგანიზაცია. თურქეთში დღეს დაპატიმრებული ამ ტერორიზმის ბრალდებით არის 59,000 კაცი. ძირითადად არიან მოსამართლეები, განათლების უმაღლესი სასწავლებლების პროფესორ მასწავლებლები, ნუ სპეცსამსახურები და სამხედროები, რომლებიც მონაწილეობენ თურქეთის სახელმწიფოს ბრალდებით როგორც არის. რას აკეთებს ჰიზმეტი? რასაც გიული ალასანია იწყებს საბავშვო ბაღიდან, სკოლა, მერე უმაღლესი სასწავლებელი, მოსამზადებელი კურსები და მერე ლობირებენ ამათ დანიშნებს სასამართლო სისტემაში, სხვადასხვა სახელმწიფოებში. წარმოიდგინეთ თურქეთი და საქართველოსთან შედარებით საკმაოდ აღმატებული რესურსების სახელმწიფოა, ხო? ამათმა მოახერხეს 40-ზე მეტია, მაგრამ 59,000 კაცი იყო თურქეთის სახელმწიფო ორგანიზმში ჩანერგილი, ძირითადად მოსამართლეები. თქვენ გახსოვთ აქ რო ითხოვდნენ, რომ სასამართლო რეფორმის დროს ჩვენ უცხოელებმა დანიშნონო მოსამართლეებიო. ასე მივიღებდით ჩვენ ეხლა სასამართლო სისტემას, რომელიც ჩამოშლიდა სახელმწიფო ვერტიკალს და დაამხობდა არა ხელისუფლებას, არამედ სახელმწიფოს. და ეს ქიზმეტი მაშინ ესე იგი გიულენი ეხლა მოკვდა, მაგრამ მაშინ ცოცხალი იყო და მიუხედავად იმისა, რომ მოკავშირეები არიან თურქეთი და შეერთებული შტატები, ითხოვდა გადმოცემას და არ გადასცეს. დღენი ისე გარდაიცვალა, რომ გადაცემული არ იქნა. მადლობა ბატონო ჯონდი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ის რაც თქვენ წარმოადგენთ, ეგრეთ წოდებული ეს სქემები, თუ გაქვთ დათვლილი საერთო ჯამში 2004 წლიდან 2011 წლამდე, რა შემოსავლები იქნა მიღებული საერთო ჯამში? იგივე უნივერსიტეტებიდან, იგივე სკოლებიდან, იგივე მათი მომსახურეობიდან, ნუ აქ ჩვენ რაც ვნახეთ, ეს იყო მთლიანად კომპლექსურად ის რაც ჭირდება სკოლას, სკოლამდე დაწესებულებას, უმაღლეს სასწავლებელს, ყველას აბსოლუტურად ჯამში თუ გაქვთ რა თანხებზეა, რამდენ მილიონზეა ლაპარაკი. ქონება, სახელმწიფო ქონება, რომელიც სააკაშვილის პრეზიდენტო, ის რაც ჩვენ შეიძლება ხუთჯერ მეტია, მაგრამ რაც ჩვენს არეალში მოყვა, 100 მილიონს აღემატება ქონება. მერე ამ ქონებამ ცოტა უხეში რა ფული დაწერა, აი ჩვენ ვცდილობით ხადილის შემთხვევაში დაგვეთვალა საშუალოდ რამდენი მომხმარებელი შედის სამკაფეხა წარმოეხა პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ამდენი სტუდენტია და საკვების ობიექტი რო გაქვს ძალიან მომგებიანია ხო ამ კვების ობიექტის თუმცა მერე შემოსავლები იხდიდნენ თუ არა ესე იგი ამის დადგენის საშუალება არ მოგვეცა მაგრამ ის რაც ჩვენს სამაშია შეიძლება გაცილებით მეტი იყოს, მაგრამ 100 მილიონს აღემატება ეს პოლიტექნიკური ინსტიტუტის შენობები და ის შენობები ყველა რას და შემდგომში ეგ ჰიზმეტთან ერთად მითვისებული ბათუმის საჯარო სკოლა და რა ეს ყველაფერი სახელმწიფო დაწესებული სასამართლოს შენობა, საჯარო რეესტრის შენობა მთელი საქართველოს მასშტაბით. ეს არის როგორ გითხრათ, კოსმოსური მასშტაბის ძარცვა სახელმწიფო ქონების. კოსმოსური მასშტაბის ძარცვა და კერძო ქონების, აი ჩვეულებრივი თქვენ თუ გახსოვთ 90-იან წლებში ასე ყაჩაღობის ასე ყაჩაღები წაიყვანდნენ ოჯახის წევრს და მერე გამოსასხის იყვნენ. ჩვეულებრივად დააკავა, ოღონდ არ ჭირდებოდათ სარდაფში სადმე სოფელში დამალვა. წაიყვან და მერე გამოსასხის ითხოვდნენ. აი 2009 წლის ანგარიშში ამოიღეთ იურიდიულ კომიტეტში იქნება კუბლაშვილის ხელმოწერილი უზენაესი სასამართლოსი. ალბათ ეგონათ რომ არ წავიკითხავდი, მე ვკითხულობდი. და 2009 წელს სასამართლომდე ბევრი საქმე აღარ მიდიოდა სასამართლომდე, მანამდევე იხდიდნენ ჭკვიანი ბიჭები და ჭკვიან ბიჭებად ითვლებოდნენ ადამიანები, სასწრაფოდ იხდიდა. სასამართლომდე მივიდა 18354 საქმე. აი როგორ ფიქრობთ, 18354 საქმიდან რამდენი გამომართლებელი განაჩენი დადგებოდა? 18. 18000-დან 18, ხალხო. ტროიკების დროს 10%-ამდე იყო გამომართლებელი, აქ არის 0.1%. იმავე წელს, ამავე სასამართლო კუბლაშვილის ხელმოწერილი დოკუმენტია ბატონო, ეს მაშინელი უზენაეს ღმერთმა შეიწყალოს, მისული გარდაიცვალა თვალწდები. ესე იგი, იმავე წელს 14000 პირთან დაიდო საპროცესო შეთანხმება. ანუ 14000 ოჯახი გაატყავეს. როგორ ხდებოდა საპროცესო შეთანხმებების დადება? ანუ ადამიანს ფული ვისაც არ ქონდა, მათივე ბანკები, ან მათივე სამევახშე ორგანიზაციები, აი ხო ჯუმბერის მაგალითი ესე, მათივე ეს ლომბარდები მათი იყო, მიდიოდნენ ბინას, ადებდნენ ყადაღას, ჩადებინებდნენ ბინას და ეს იხდიდა, ყიდულობდა თავისუფლებას. ფისკალური დატვირთვა მიიღო 14 დაახლოებით 140 მილიონი იყო, მაშინ 140 მილიონი ლარი ფისკალური დატვირთვის მატარებელი იყო ბიუჯეტისთვის. ბატონო ჯონდი, ეს ასე გამამართლებელი განაჩენების თემა კარგად მაქვს შესწავლილი და ეს 18 საქმე მინდა დაგარწმუნოთ, რომ იყო პიკი, ყველაზე მეტი გამამართლებელი განაჩენი, რომელ წელსაც დადგა, იმიტომ რომ იყო წლები, სადაც იყო 5, 8 და იყო ერთი წელი, ზუსტად არ მახსოვს, მგონი 2008 წელია, სადაც ერთი გამამართლებელი განაჩენია მართლა არც სტალინური რეპრესიების დროს და ალბათ არც ჩრდილო კორეაში მსგავსი არ ხდება. გეთანხმებით, მადლობა. ბატონო ჯონდი, მე მინდა 5 წუთი გამოგიყოთ. 5 წუთი გამოგიყოთ იმისათვის, რომ შეაჯამოთ თქვენი დღევანდელი მობრძანება. მე ერთ პატარა დაზუსტებას გავაკეთებ და თქვენ თუ შემდეგ უკეთესად იტყვით, კარგი იქნება. ის ფასები და ქონებები, რაც თქვენ წარმოადგინეთ, არის ჯერ ეს ერთი იმდროინდელი ფასები. დღეს მრავალჯერ არის ის ფასები გაზრდილი. საქართველოს უნივერსიტეტისთვის გიული ალასანია სააკაშვილის დედის მიერ მithვისებული და წართმეული ქონება ტექნიკური უნივერსიტეტისთვის, სხვა ქონებებზე რომ დღეს არაფერი ვთქვათ მეტი, არის მრავალჯერ უფრო დიდი ქონება, ვიდრე მაშინ იყო, უფრო დიდი ღირებულების და ასევე თქვენ რაც წარმოადგინეთ, ეს მონაცემები არის სავარაუდოდ ზღვაში წვეთი. უკვე შთამბეჭდავი და მავნებლობის ამსახველი ცალსახად, მაგრამ ზღვაში წვეთი იმასთან, რაც ამ ოჯახმა რეკეტის გზით და თანამდებობის გამოყენების კრიმინალის გზით წაართვა ხალხს და სახელმწიფოს და ეს არის ის ინფორმაცია, რაც თქვენ ყველანაირი, ასე ვთქვათ, სისტემის ჩაკეტილობის პირობებში გმირობის ფასად მოიპოვეთ, იმიტომ რომ მაშინ, მაგალითისთვის, ჩვენ რომ ვითხოვდით ინფორმაციას, საჯარო ინფორმაციას, არ ვიყავით რა დეპუტატები. არასდროს, ხას ვუსვამ, არასდროს სახელმწიფო უწყებებს საჯარო ინფორმაცია არ მოუწოდებიათ. მე პირადად ვითხოვდი ხოლმე ამ ინფორმაციას როგორც ოპოზიციონერი, სხვა ჩემზე უფრო დიდხანს მებრძოლი კოლეგები ითხოვდნენ, არასდროს არც ერთი სახელმწიფო უწყება, ასეთი იყო სააკაშვილის დავალება, ადეიშვილის ხელმძღვანელობით, საჯარო ინფორმაციას არ გასცემდა. შესაბამისად, თქვენ რაც მოახერხეთ, როგორც ერთმა დეპუტატმა, ის ინფორმაცია წარმოადგინეთ დღეს. ჩვენ უკვე გამოვითხოვეთ თქვენთან, როდესაც გეგმებოდა გასაუბრება. თქვენ მიერ პროკურატურაში 2012 წელს არის შეტანილი საჩივარი, თუ გნებავთ ამას გადმოგცემთ, მოცულობითი 200 გვერდამდე დოკუმენტაცია სააკაშვილის და მისი ასე ვთქვათ 8 ფეხას, სწორედაც რომ მაფიოზური დაჯგუფების ოჯახის წევრების ქონებებთან დაკავშირებით და ეს არის ის, რაც მაშინ მოიპოვეთ. ჩვენი ვალია, რომ ეს უკვე სხვანაირად და უფრო მასშტაბურად შევისწავლოთ, იმიტომ რომ მოქალაქეებს არ უნდა ეგონოთ, რომ ეს არის ყველაფერი. ეს არის ზღვაში წვეთი და მართლაც თავდადების შედეგად უიმედობის პირობებში, იმიტომ რომ იყო ოპოზიციის ხვედრი მაშინ სრული უიმედობა, რომ არა ბიძინა ივანიშვილის სცენაზე გამოსვლა და ჩვენი ყველას გაერთიანება ერთი მიზნის გარშემო. გთხოვთ ბატონო ჯონდი, 5 წუთი და სხდომა უნდა დავხუროთ. დიდი მადლობა. პირველ რიგში განმარტებისთვის გელა ბარკალაია უბრალოდ მეწარმეა და მსხვერპლი აქ არაფერ შუაში არ არის. ეს არის ავტოსადგომის მფლობელი, სადაც უბრალოდ მიიყვანა ამ მანქანა დააყენა. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულ საქმეს, საქმე გაცილებით უფრო უარესად არის, უარესი და უფრო მასშტაბურია ვიდრე ჯუმბერმა ეს აღწერა. 2005 წლის 14 მაისს შინაგან საქმეთა სამინისტროს სოდის დეპარტამენტი შევიდა ყველა ავტობაზრობაზე, ყველა ავტოსადგომზე და ამოიღო 150 ჯიპის სტილის მანქანა, 150 მანქანა. ანუ მასშტაბი ხო წარმოგიდგენთ ეხლა ჩვენ ჯუმბერი მოყვა მან რა ისის მის შესახებ. ამ 150 მანქანაში ყველა ჯიპები იყო. მოყვა ჯუმბერის 3 ჯიპი და ერთი ამერიკის მოქალაქის მანქანა იყო ასევე და წარმოიდგინეთ 150-დან 158-მ ხმის ამოღება ვერ გაბედა. ეხლა მანქანა რო წაართვა კაც კი არა, ცუდად რო გადახედო 9ჯერ გიჩივლებს ალბათ, ხო? ანუ ამითი მე ცუდი კი 9ჯერ ჩივლი შეიძლება ცუდი იყოს, მაგრამ სისტემას შორის როგორი განსხვავება, ამას მინდა ხაზი გაუსვა. ორი კაცი მოვიდა ჩემთან, ჯუმბერ ბუზალაძე და ეს ამერიკის მოქალაქე. მე განუმარტე ჯუმბერისაც და ამერიკის მოქალაქესაც, რომ ეს იქნება რთული საქმე, ჩემ პოლიტიკოსთან ისთვის მიდიან. მაშინ სხვა პირის, ანუ სხვა 2005 წელს ყველა მაგათ ხალხიც მაგათ მხარეს იყო. ჯერ კიდე არ იყო ეს სახე მიღებული. და მე ვუთხარი რომ ეს რთული ომი იქნება და დაგიპირისპირდებიან თქო, მე მზად ვარ საინფორმაციო ომისთვის და თქვა ჯუმბერმა მითხრა რომ მე რაც ეხლა თქვა რომ მე სამი ბინა ჩავდო 13 შვილიშვილი ყავდა იმ მომენტში მას. ამათ 13 შვილიშვილი უსახკარო დავტოვო, მე ანუ რომ ვერ დავიხე უკანო და მზად ვარ ამ ომისთვის. იგივე თქვა ამერიკის მოქალაქე, მაგრამ მეორე დღეს ეტყობა ან დაუბრუნეს ან მოკლედ ეს იყო პედაგოგი საელჩოს თანამშრომელთა სკოლაში ლექციას კითხულობდა, გესმით ხო, ამერიკის შეერთებული შტატების და საელჩოს და მათი ურთიერთობები და ან დაალაგეს, გააჩენეს ან დაუბრუნეს, ამას ზუსტად ვერ ვიტყვი. მოვიდა მითხრა რომ მე გავედი ამ ომიდანო და კი ბატონო, ახლა მე რა უფლება მქონდა ხარ დავაძალებდი. ჩავატარეთ ბრიფინგი, პირველი ბრიფინგი და წამოვიწყეთ საინფორმაციო ომი ხელისუფლების წინააღმდეგ. არგუმენტები იმდენად ქვას ხეთქავდა, რაც ჩვენ მქონდა. პირდაპირი ბანდიტიზმის მაგალითი რაც ამან მოყვა, ხო? მეორე დღეს მე მომიწია ბათუმში წასვლა და მირეკავენ ჩემი იურისტები, რომ ჯუმბერს აკავებენო. და მე ვთხარ უნდა გაყვეთ და გამოიყვანოთ მე კიდე. აი მიყვებით, მაგრამ ჩვენ არ გვატანენო, მოკლედ რა. მე შევეცადე რომ დავლაპარაკებოდი ვინმეს, ესე იგი ვინც იქ ამაში მონაწილეობდა უარის თქო ჩემთან სატელეფონო კავშირში, მე ბათუმში ვარ, მოკლედ მე ვთხარ მაშინ მე მოbrunდები თქო, მოbrunდი, ჩამოვედი იმ დღეს ვერ მოასარი ჩამოსვლა. ჯუმბერი სოდის დეპარტამენტში მიიყვანეს, ხო, განახორციელა ეს 150 მანქანის ამოღება სოდმა, პირდაპირ ერეკლე კოდუას ბრძანებით ახლა 150 და ჩემი დარწმუნებით პრეზიდენტთან და შინაგან საქმეთა მინისტრი თვითონ დადიოდა მერაბიშვილი ამ თვითონ ღირებულებდა მონაწილეობას და ისე ამის 150 მანქანა ახლა 150 ნემსი ხო არ არის, ისე ამოიღოთ რომ პრეზიდენტს ეს არ სოდნოდა. ხო გაიგო მე ყოველ შემთხვევაში ჩემი ბრიფინგებიდან. მოკლედ ჯუმბერს პირდაპირ ბრალი დასდეს რატომ მიხვედი ჯონდი ბაღათურიასთან ამაში. და როცა აღკვეთ ღონისძიებას, აი ეხლა რასაც მოგიყვებით, ეს არის სახე სისტემის. როცა აღკვეთ ღონისძიება განიხილებოდა სასამართლოზე. ხო უნდა წარადგინონ რატომ ცდილობენ დაკავებას. წარმოადგინეს გადაუთარგმნელი ინგლისურ ენაზე ინტერპოლის მოპარულ მანქანათა სია. და აქედან ესეთი შემოხაზული აქვთ. ამას რამელი მანქანების მოპარვაშიც ბრალი ედება ის მანქანები. მე მოვითხოვე გადათარგმნა და ხლა იცოდნენ ჩემმა იურისტებმა თარგმნა და აღმოჩნდა, რომ ეს მანქანები ერთი მინივენი, ერთი სედანია და ამის სამივე ჯიპია. ანუ ჭიქა რო გქონდეთ თქვენ და ბოთლი იყოს დაკარგული და ბოთლის ქურდობაში ჭიქის მფლობელს რო ბრალი დაგდოთ. და ნუ კურიოზი მოხდა რა სასამართლოს სხდომაზე. ანუ ბრალი ედება ისეთი რაღაცის ქურდობაში, რაც ამას არა აქვს. მიტკიცება ასეთი არსებობს. და არც ქონია. არც ქონია. და შეწყდა სასამართლოს სხდომა, შესვენება გამოაცხადა და მე პროკურორს დაველაპარაკე რა, გვერდზე გავიყვანე და ვუთხარი, რომ ხო გესმის მეთქი, ამ საქმეს არ დავტოვებ მეთქი რა. და ესენი ასე დიდხანს ვერ შერჩებიან მეთქი და ცოტა უხეშად კი გამომივიდა, რომ პასუხის კანონის წინაშე ამის გამო პასუხისგება მოგიწევს მეთქი რა, რო იცოდეთ ხო და კაი კაცი იყო გარდაცვლილი, აღარ მინდა გარდაიცვალა მე და მე რას მერჩიო ბატონო ჯონდე, მე ვთხარი მინიმუმ ეხლა აღკვეთი ღონისძიება, ანუ პატიმრობა არ მოითხოვო თქო და ბრალდება იყოს და კი ბატონო ვიბრძოლოთ ერთმანეთში, მაგრამ აღკვეთი ღონისძიება რას ლაპარაკობ, დამიჭერენო პროკურორი მეუბნება. სიტყვა სიტყვით უნდა გითხრათ ეხლა გაგრძელება. როგორ დაგიჭერე მეთქი და აბა ეს როგორ აყავ დაჭერილიო. საუბარი საქმის პროკურორთან, რომელმაც იცოდა აბა ეს როგორ ტყუილად ყავთო დაჭერილიო. აი ეს იყო, ეს არის სახე როგორი მართსაჯულება გქონდა ჩვენ მაგ დროისთვის. მე მინდა წამოგინოთ დოკუმენტი, რომელიც სასამართლოზე წარვადგინეთ. ეს სასამართლო სისტემა როგორ იყო, ბოდიში უბრალოდ უნდა გადავიდე ძალიან მოკლედ. სააკაშვილი პრეზიდენტიც არ იყო, სასამართლო რეფორმები შევადაროთ ეხლა. როგორ განახორციელა სასამართლო საკადრო რეფორმა? ჯერ ფორმალურად პრეზიდენტი არ იყო, სახელმწიფო გადატრიალების გზით უბრალოდ რაღაც არაფორმალური ბანდიტი იყო ჩვეულებრივი გიჟი, რომელიც მე ვარ ყველაფერი. ასე გახსოვთ ეს კადრები, საათზე რომ დაიხედა და აი მოვდივარ სასამართლოში და დამხვდეს ჭანტურია, ლადო ჭანტურია გადამდგარ და ლადო ჭანტურია გადადგა. დაიხედა ამ 15 წუთში მოვდივარ აქ, დადიოდა თავის ბანდასთან, ეს კრიმინალური ბანდა იყო. მე მქონდა სანამ ესენი ამ კრიმინალურ ბანდასთან მიწევდა მე შეჯახებები. როგორც პოლიტიკურ ესენი მოქმედებდნენ მაშინ, ძალიან პირდაპირ ბანდიტურად, ახლა ჩვეულებრივი კრიმინალები იყო. ეს არის დოკუმენტი, რომელიც ჯიმს არ უთქვამს ამას. სანამ იყიდდა ამ მანქანებს, ჯუმბერმა მიმართა შინაგან საქმეთა სამინისტროს, დუბაის შინაგან საქმეთა სამინისტროს, გაერთიანებული ემირატების შინაგან საქმეთა სამინისტროს. იკითხა ამ მანქანების წარმომავლობის კანონიერება, მიიღო და დასტურა ეს კანონიერი მანქანებია. ეს დოკუმენტები სასამართლოზე იდო. გასაგებია. და სასამართლომ მაინც განაჩენი გამოუტანა. შემდგომში ნანუკა ჟორჟოლიანი იყო კაი უბრალოდ კატასტროფა. როგორ პირველივე მე ჩამოსული ავიყავ, ნანუკა ჟორჟოლიანი ჩაერთო. ნანული ჟორჟოლიანი როგორც ოფიციალურად მას ქვია. პირდაპირ ძალიან ვთხოვთ, ახლა რუსთავი ორს შეურაცხყოფს ვერ, მაგრამ მაშინდელ რუსთავი ორზე არის ლაპარაკი, ეს უბრალოდ ჩვეულებრივი დანამატი იყო სადამჟელო რეპრესიული აპარატის, რომელიც ეგრეთ წოდებული გამარჯვებული ხალხის ტელევიზია. რომელიც ჩაერთო ჩვენთან საინფორმაციო ომში. ნანუკა ჟორჟოლიანმა ბრალი და არც მეტი არც ნაკლები რაშიც ამათმაც დადეს ბრალი იაპონურ მაფია იაკუზასთან კავშირში. და ამან შაქრის ეხა იმიტომ ვერ ლაპარაკობდა. შაქრის დიაბეტი დაემართა ნერვიულობის ნიადაგზე 1000 გვარი, მაგრამ ერთი წელზე მეტი მე თუ არ ვცდები არა? ერთი წელი ციხეში იჯდა. 7 კაციან საგანში, სადაც 5-12 კაცი იყო და რიგრიგობით რო იძინებდნენ, წარმოიდგინეთ ამასაკის და დიაბეტი დაავადებული ადამიანი. მადლობა ბატონო ჯონდი. ნიშანდობლივია, რომ დღეს ბატონი ლადო ჭანტურია მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო სასამართლოს, სტრასბურგის სასამართლოს მოსამართლეა საქართველოდან და ბატონი მიხეილ სააკაშვილი ვივამედში მუშაობს მუმიად. ეს კრიმინალი, რომელმაც გააუბედურა ჩვენი ქვეყანა და მე ჩვენს თანამებრძოლებთან ერთად მადლობას ვუხდი ქართულ ოცნებას, როგორც პარტიას, როგორც პოლიტიკურ გუნდს, ვინც სათავეში ედგა ამ კომისიის შექმნის იდეას, იმიტომ რომ ეს დასკვნა, რომელიც დაიდება, იქნება მისთვის განაჩენიც. მორიგი, იმიტომ რომ ის ვერ შევა ისტორიაში, თუ გვისმენს რო იცოდეს. სააკაშვილი ვერ შევა ისტორიაში, როგორც აღმაშენებელი, ის ვერ შევა ისტორიაში, როგორც თანამედროვე ქართული სახელმწიფოს დამფუძნებელი. ამ დასკვნის საფუძველზე, სადაც ერთ დოკუმენტში იქნება თავმოყრილი თითქმის ყველა ის უბედურება, რომელიც მისი დავალებით, მისი შემოქმედებით თავს დაატყდა ჩვენს ქვეყანას და ბატონი ჯუმბერის მსგავსად არაერთ ოჯახს და თითქმის ყველა ოჯახს. ეს ყველაფერი იქნება ამ დასკვნაში აღწერილი და ის ისტორიაში შევა როგორც ტერიტორიების დამკარგავი, როგორც აგვისტოს ომის დროს მშვიდობიანი მოსახლეობის საომარ არეალში განზრახ ჩამტოვებელი და გამწირავი, როგორც უმაღლესი მთავარსარდალი, რომელმაც საკუთარი ჯარისკაცი და ჯარი გაწირა, გვერდზე გაწია და თვითონ აწარმოა მერაბიშვილთან და შალვა ჯანაშვილთან ერთად, პოლიტიკოსებთან ერთად, გიგი უგულავასთან, ლომაიასთან და სხვებთან ერთად ომი, რომელსაც შეეწირა არაერთი ჯარისკაცი. დაიკარგა 111-ით მეტი სოფელი ცხინვალის რეგიონში. კიდევ უფრო გამყარდა საოკუპაციო ოკუპაციის ვითარება ჩვენს ქვეყანაში და რუსეთმა როგორც ოკუპანტმა სახელმწიფომ სააკაშვილის შემწეობით კიდევ მეტად გაიმყარა ჩვენს ქვეყანაში პოზიციები. სააკაშვილმა, რომელმაც დაკარგა დალის ხეობა. აფხაზეთში ეს უზარმაზარი ტერიტორია, რომელიც ერთადერთი იყო იქ მაცხოვრებლების შემწეობით საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი. სააკაშვილი შევა ისტორიაში როგორც მწამებელი, მკვლელი და ქონებების რეკეტირი და ბიზნესის მჩაგვრელი, რომელმაც არამც თუ ააშენა სახელმწიფო, რისთვისაც ხალხმა თქვენ ბრძანეთ 2005 წელს ხალხი ჯერ კიდე მის მხარეს იყო. ხალხმა ნდობა გამოუცხადა სახელმწიფოს აშენებისთვის, მან ისიც კი დაანგრია, რაც დახვდა და ააშენა საკუთარ თავსა და ოჯახზე და თავის ბანდაზე მორგებული მაფიოზური სახელმწიფო და დაამყარა სახელმწიფო ტერორი. ამიტომ მისი ადგილი იქაც კი არ არის, სადაც ის არის, საავადმყოფოში, მისი ადგილი არის საკანში. ბატონმა ალუ და ღუდუშაურმა წეღანნა რჩევა მომცა და მინდა ეს რჩევა რა კი გვეჩქარება მისი ნებართვით გავახმოვანო. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ საქართველოს უნივერსიტეტზე, იმ უმსგავსობაზე, რაც გიული ალასანიამ ჩაიდინა, როდესაც თავის შვილთან ერთად, პრეზიდენტთან ერთად სახელმწიფო უნივერსიტეტს, ტექნიკურ უნივერსიტეტს წაართვა ქონება და იქ საკუთარი ბიზნესი მოიწყო. ამ უნივერსიტეტში ძალიან ბევრი სტუდენტი სწავლობს. არაერთი სტუდენტი, დიდი უმრავლესობა იქ უკვე ნასწავლი გამოშვებულების ან ამჟამად მყოფი სტუდენტებისა, ძალიან თავიანთი ოჯახების ბევრი ძალისხმევის შედეგად იმ დიდ თანხებს იხდიან, რომელიც გიული ალასანიას ჯიბეში მიდის, რომ ჩვენი ქვეყნის ღირსეული შვილები დადგნენ. ჩვენ მათ, რა თქმა უნდა, პატივისცემას უდასტურებთ, ბატონი ალუდას რჩევა იყო ეს, რომ საჯაროდ გვეთქვა და ვამბობ ამას კომისიის სახელით, მაგრამ მათ აქვთ უფლება, ცოდნის უფლება, კერძოდ ცოდნის უფლება იმასთან დაკავშირებით, რომ აგვისტოს ომის წინა დღეებში სააკაშვილმა ტექნიკურ უნივერსიტეტს, სახელმწიფო უნივერსიტეტს წაართვა ქონება, მისცა საკუთარ დედას და ამ დედამ იქ შექმნა საკუთარი ბიზნესი და ამას დაერქვა საქართველოს უნივერსიტეტი. იქ მყოფმა სტუდენტებმა, რომლებსაც კიდევ ერთხელ უდასტურებთ პატივისცემას, მათი უფლება ამის შესახებ უბრალოდ იცოდნენ. მადლობა მობრძანებისთვის.